რა შოვით ბიჭო რას? ორი ცალი შაურმა გამაიძახეთ მარტო? მე არ მინდოდა? მე ისა ბიჭო რა იყო ბიჭო რამ გაგახელა და გაგაცოპა ახლა. ახალი გახსნილია ისა შაურმე და ნუ დავახურიებთ იმ კაცს ახლა რა იყო? ხო გამოვართვით ორი ცალი კაცო რა იყო კაცო? კაი, კაი, მეიცადეთ, მეიცა ორი წამი მაშინ. რა გინდა ბიჭო? არაფერი. რა უნდა ბიჭო ამ გაჩხიკორებულ კაცს რა უნდა? მე რო ამართვებ ახლა შავ გაგდედა ბიჭო გადავრევს ეს. მე გავს ტელეფონი უპასუხე იმას. რა იყო კიდო კი არ გაცლის ახლა. ხო, ხალო რა იყო მითხარ? ალო. რა შვები? რა უშვები და მასე ვარ, რა ქვია, აგერ ჩაწერაზე მაქვს იმის რა. რის ჩაწერაზე ხარ? შენ ჩაწერა ისეთ მე მას რო ვაკეთებთ კაცო დაგემოვნებას თუ დეგუსტაცია. აი რა, აი რა გჭირს შენ ბიჭო, ერთი ვერ გერიგე მე. აბა რისთვის გავაკეთე ამ ხელაქვაბით საჭმელი? უნდა გადავასხა იმ ხელაქვაბი ბორში, ახლა თუ რა გინდა ვერ გერიგე. მაცალე, კალო რო უნდა მომითხარო ნერვები. ყდამრებს ბიჭო ეს. რა იყო რა უნდა? ტელეფონებზე გათიშული გაქვთ ხმა? კი. კი. გაგირეკავთ, იცოდეთ. კაი, მაშინ ვიწყებთ. მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. მოკლედ ბევრი ვიფიქრეთ მე და ჩემმა მეგობარმა ბიჭოიამ დღეს რაზე გაგვეკეთებინა ჩვენი ეგრეთ წოდებული ის რა ქვია მუკბანიანი. მუკბანიანი არა ლიბარტელიანი რა მუკბანგი ბიჭო რა იყო ბიჭო რა ჩამორჩენილი კაცი ხარ ბიჭო ჯიჯიკია ბიჭო რა იყო ბიჭო ეს არის ახლა მოდაში რა ეს და ეს უნდა თქვა ეს სიტყვა. რა ეს მატე უტოვიე მუკბანგი დაარქვი დეგუსტაცია გასინჯე რაღაცა ადამიანურად რა ძველმოდური კაცი ხარ. ძველმოდური მე-13 საუკუნის რა. მოკლედ გადავწყვიტეთ მე და ჩემმა მეგობარმა ბიჭოიამ რომ გაგვეკეთებია დეგუსტაცია მუკბანგი მუკბანგი გაგვეკეთებინა შაურმასთან დაკავშირებით და მოდით ერთად დავაგემოვნოთ დასავლეთის შაურმა. კი ბატონო, დავაგემოვნოთ. ხო. მადლობა დავაგემოვნოთ. აბა. აჭე არ მითხარ? აი, გეტყვი, ვერ ვიტყვი. ტყაჩილის ღორია, ძმაო. უეჭველი ტყაჩილის ღორია. არა, ეგენი პატრიკეთის. პატრიკეთის ღორია, იმიტომ რომ მაგენი ახლო-ახლოს ხო არის ერთმანეთთან და უცებ ამერია გემოვნური იმეთი გავს ერთმანეთს. კი. სხვათა შორის ჩემო ბიჭიკა მინდა გითხრა რომ ფასიც ვიზუალურობასთან შედარებით საკმაოდ დიდია. და ვიზუალურობასთან შე ფასიც ძალიან მისაღები და ნორმალურია. რას ამბობ ბიჭო ჯიჯიკია შენ ეგი ქუთაისში ხარ ბიჭო ცხრა ლარი მცხეთას რო გამოცდები თბილისში შემოსასვლელიდან ამის ფასები 15-20 ლარს არ მოგაკარებს რა ვაგეკადრება, რა ვაგეკადრება. აბა, ჩემო პატივცემულო მაყურებლებო, მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი სპონსორია დალის კომპოტი. დალის კომპოტი ტკბილი როგორც კორკოტი. ამაშია საქმე, აბა რა გონიებს შენ? კარგია. აი რა, მართლა მომეწონა მე. ბიჭო, იცი, რას გაგვირდია, ვიცი შენ? მე მომოთკუნებული ხარ რაღაცა შენ და. რა ვქნა ბიჭო, რა გავაკეთო? დაბადების დღე ქორწილი მუკბანგი, მუკბანგი ქორწილი დაბადების დღე. რა ვქნა, გავსუქდი. ნო, კაი, გასაგებია. მოკლედ, რაც შეეხება ახლა ამ იმას, რა ქვია, შაურმას. შაურმას. მოკლედ, ისეთი მინდა ჩვენს მაყურებელს უთხრა, რომ ისეთი გემრიელია, რომ ოთხშაბათს და პარასკევსაც რო ჭამოთ, მარხვის დარღვევაში მაინც არ ჩაგეთვლება. ხო, არა, მართლა გემრიელია. შენ ხო გახსოვს? ბებია ჩემი რო შაურმას ახვევდა. ახლა წადიმნაირი მართლა ვერ არა ის ბებია შენი კეცებში რო დაფიწყინებ ნიშოიან შაურმას რო გააკეთებდა მე იმის გემო ჩემ მასში მერიდან არ ამოვა. მოდი ახლა. ნელ-ნელა გავიდეთ ბოლოსკენ რა, მე აღარ შემიძლია ამის ჭამა, ძმაო, დაჭამე მე ვედი და ბიჭო, შენ რა კაცი ხარ გამაგებია. მუკბანგი გაქვს, გაგერ და სახლში ნაჭამი მოდიხარ სახლიდან ბიჭო? ბიჭო, არ მე ვიფიქრე ახლა იქ ხალხის წინაშე და მთელი ინტერნეტ სივრცე გიყურებს ხო და იქ ჭამას უარ დავიწყებ, მე თქვი და გლიჯე ხარ ჩვენ ოხრი მე ვიცმა. ხო, კაი ბიჭო, გაჩერდი რა. მუკბანგი როცა გაქვს სახლში რა კაცი ხარ? ეს ტელეფონი მიყავს რა. ხო, ალო? გელა. ხო, გელა, გისმენ. კი, კაცო, ჩვენც აგერ ვართ ახლა მაგ ამბავში ვართ რა, მუკბანგი. მუკბანგი გვაქვს აგერ, ხო, შაურმა. კი, კაცო, არა, რას ლაპარაკობ? კაი, კაი, გასაგებია, ისე გენაცვალოთ, ჩემი თქმით. რა იყო, რა უნდა გელა? გელა იყო. რა უნდოდა მერე? ოც კაცზე მაგ მუკბანგი გაშლილიო. ხო. და არ ვიწყებთ თქვენოთ გადაღებას. მე სასმელები ყოფილვართ ახლა. უკვე უნდა გევიდე მე ძმაო. შენ უნდა გახვიდე კი არა, ჩვენ უნდა გევიდეთ ბიჭო ერთად. გელას მე უარს ვერ. არა ბიჭო, წამოდი, თუ კაცი ხარ, წამოდი. კაც, ოც კაცია. გელაიას გადამტერება და შარი. არა ძმაო, ოც კაცია. მუკბანგი ის კი არა რომ რაღაც. რა გამოგვიწერეთ მეგობრებო. მიეჩი და მაგ ერთიანი გაგარბის 99. გამოდი რა მაგის მხარეს. გამოდი ერთი წამი მაყურები ეფეხბურთი რო აგიტყვა აგარე შენ ხო არ შედიხარ მენაზე კაცო. რაც არის კაცო, აი ადექი ბიჭო დეისვენე პატარა დაჯექი ჩამოჯექი ხო შეიძლება მოკვდები შეუპატრონო მოკვდები ადექი. ბიჭო მე კეთებით არ ვიღლები და შენ ყურებით რაფერ დეიღალე მითხარი ერთი. ქეცმაგიტო ხარ მაგხელა მერე ძმაო. რამდენი კილო ხარ თუ იცი შენ თვითონ. გასიებული ხარ დივანივე ძმაო, აი სკამზე დივანი პირველად ვნახე, მე პირველად არ მინახე ყველა. შენ პატარა ფრთხილად იყავ თორე ჩამოვაქნე და შენ ერთ ტანზე ვიცი. არ მითხრა ხა ვარჯიშს დავიწყებ. არა ვარჯიშს არ დავიწყებ, მაგრამ აღარ გადავიხდი შენ ტრენაჟორების ფულს და ჩამოხვალ ჩემ ტანზე სამ თვეში აბა რა მოგივა. შენ მომისმინე, მაგას ჯობია კუნთი შემიმოწმო აგერ. ბოლოს რო დაადევი ხელი იმის მერე თუ აგაზრდილინა რა. ე კაჩოკების სექტა ხართ. ბიჭო თუ რა გჭირთ, ვერ გავიგეთ. 15 წუთში რაფერ გეიზრდება, კუნთია თუ ბამბუკი, ბიჭო. რაია ეს? არა, ისე შენ ეს ბოლოს რა გჭირს, ეს ფუ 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 ამებს აღარ მიკეთებთ არა ხო გაქვს მშვიდობა შენ დაგამუშავებ ახლა მე ნახავ. გადი ბიჭო ისე გადი ოღონდაც რა. სხვათა შორის ვიწყებდნენ ნელ-ნელა ვარჯიშს და დამანებებ ცოტა ხანში თავს. რა ვარჯიშს იწყებ მე? რა ვარჯიშს ვიწყებ და ლიფტს აღარ ვიყენებ. ამოვდივარ კიბეებით აქამდე. აბა. მალადეც, ძმაო, მალადეც. სიმონ, მესამე სართულზე ფეხით თუ ამოდიხარ და ლიფტს არ იყენებ, შენ ყოფილხარ კაცი. ნელა იყავი გული კუნთად არ გადაგექცა წამდენი ვარჯიში. ხო. მამა რა იყო გამაგებიეთ ბიჭო რა შეიძლება ბიჭო? ამ ფეხბურთს რომ აყურებიოთ რა უბედურება გჭირთ ბიჭო? თქვენ ძმები ხართ, ტყუპები ხართ თუ ზარდადამდილი ხართ გამაგებიე მაყურები ე ფეხბურთი რა იყო მამა რაფერი იქცევით ბიჭო რა ხალხი ხართ ბიჭო? რა ხართ ბიჭო გამაგებიე თქვენ? ჩემთან მაინც რა გინდა ერთი ვერ გევიგე რომ დავდივარ ვარჯიშობ, ეგე ჯანსაღი ცხოვრებით ვცხოვრობ კაცი, ამაში ხედე რამხელაა ბიჭო, ჭამის და დალევის მეტი არ უნდა არაფერი. ფულს ქეშოულობს და რათ უნდა მაგნაირი ფული მე არ ვიცი. მერე კაია მამა. მასე თუ არის, შენ ადექი და ურთხი, შენ ადექი და იმკურნალე ფული გეგონია და. სწორია ის ეგ. ო ამგენმა ხო შემჭამენ სიმონ, ხო წამიღეს ტვინი. იქეთ ერთი, აქეთ მეორე, დამაცადეთ მუშაობა. რა შეჭამეთ ბიჭო, რა ნამუსი არა გაქვს შენ, მამა, ბიჭო. შენ ამნაირი მე არაფერი მინახია რა. რა გინდა? ფეხბურთს რო უყურებს. 90 წუთზე ეგი უფრო დაღლილი ვიდრე ფეხბურთელი. გინახია ამნაირი რა. გევიგე მამა, მაგრამ მაცადე ახლა ერთი წამით, ახლა რას გეტყვი შენ იცი? ეგი უცხო კი არა, ვიცი შენი. ეგი ძმა არის შენი გეიგე და უნდა მიუთითო ამას და რაღაცა უნდა უთხრა ჩხუბი და იგი კი არ უნდა ამას ჯაგიჯუგი. მეიცა, დავიწყებ მე დიეტას პატარა ხანში და ნახავთ მერე რა ტანზე დავდგებით, მოიცა? მალე დაიწყე შენ გენაცვალე, მამა მაგ დიეტა თორე. მაშინ ჩვენ გამოვდივარ მთელი ოჯახი დიეტაზე, შენ ისე იქცევი კაცო. სწორია, ეგიც მე ვარ? ჭამაზე გამახსენდა მართლა და სავარჯიშოდ მივდივარ ახლა და რომ მოვალ არის რამე საჭმელი? შენ ჯანსაღ ქვებაზე ხარ მამა და ვაშლი არის ეგ გორიდან შემოვიტანე და რამე ვაშლი. სანამ ეს მოვა მე რა ვჭამო მამი, ჰა? შენ რათ უნდა მამა, რა მაგას ლაპარაკი? იმ ვაშლიდან გაკეთებული ვაშლის პეროგი ჭამე მამა შენ. აბა რა? შენ გენაცვალე მე. არ მეიგლო არაფერი. მე ხვეწები წამოდი ჩემთან თქვა. გავარჯიშებ თქვა და სამ თვეში ნაირტანზე დავაყენე. გოგოები მიაწყდებიათ. არა არ უნდა. მაშინ შენ წამოდი ბრატ. წამოდი ჩემთან დაგაწყებიათ მუშაობას და იმდენ ფულს გაშვებუნიებ, რომ სამი იმდენი ნაშობა მოგაწყდება შენი. ე ბიჭო, მამა, შენ გენაცვალე მე. ამდენი ნაშობა თუ მომაწყდება, სამსახურს დამაწყებები და ფულიც მექნება. მე წამიყვანეთ, მამა, შენ გენაცვალე. მამა ვარ, თქვენ მამიდა ხო არა ვარ, ბიჭო? წამოვიდი, მე დაგაწყებია მუშაობას, არ მაქვს. ჩემთან გირჩევნია, ვარჯიში გირჩევნია მაინც, თან ისე იქნები, თან ასე იქნები. წამოიღე შენ პირადობა და პირს ახოცი და წამოდი მამა. წამიდეთ, მამა, მერე მაგისა და მე დამიჯერე, არ გინდა იგივე რა. სად უნდა დაგიჯეროს, ბიჭო, ფულს არ შევძლებ. მოცადე, ბიჭო, ერთი მოცადე. ჯერ გოგოები რანაირ გოგოები? გაჩერდი ახლა? ახლა თქვენ დედა თქვენთან? არა, მამა, რა ის დედა თქვენ წამო. არ წამოგწდეთ, ახლა არ გამიგიჟოთ იქან რამე. ანზორიასთან ვართ, სვამთ. იას. აი ესე უთხარი, ანზორიასთან ან გელაიასთან უთხარი. კი, შენ პირსახოცი წამოიღე არ დაგრჩეს? სადაა პირსახოცი? პირსახოცი აგერ იქ. პირსახოცი წამომიღე, შენ თვითონ რა მე წამოიღე პირსახოცი? წადი მე ვითომ. ჩემი ბაღზე კიდე ამსიანი ეზო. გაუმარჯოს ბიჭიკიას. ბრავო. ჭამე ჭამე. ო, ჩემ გოგვილა რა მარტო რომ ბუყდი მახანა მაგას ის პირადი ვაყობე. ჭამე. რა შევი რო? რა ვქნა იგო? ვამაგრებ აგერ ბიჟას და ვარ. იმე, მე სხვები სად არის? რა ვიცი ბიჭო, გელაია წევიდა. დასვენებაში წევიდა იმას დამყარ ცოლიმას. ვისი დასვენება? იმის იგი მოგვწა. აუ, იმის იგი მოგვწა, ბიჭო. ჩემ ცოდას. სასღალი დაადგანა მთელი კაცი. ან სონოს ხედა. თემურია სადა? თემურია სანაზიროს წევედიო, ასე მითხრა და ორ დღეში ჩამოვალ. რაზე წევიდა? რა? დაცე წევიდა. რაც უნდა მინადიროს, მაგრამ მაგ ხო მაგამ მონადიროს. ნუ, აი შენ რა მინდა რა აი პადვალში გაქვს ადგილი შენ? სატეობა თუ არის რამე? პატარა, კი პატარა ადგილი კი მაქვს, რა თქინდა? ნუ ახლა აი დათვებსა და ხოცავს, ხო საწყა ხო უნდა ჩამოვგიდოთ და შენ ბიჭო გაჩერდი. რაზე ბოჭკოები გაქვს იგი ხის ბოჭკოები მარილი ღორი თუ დათვი მარილი და ჩავამარილი. ფენა აბა აი ისე მართლა ბიჭო. რა უნდა ხარ რა სანადირო წევიდა ბიჭო? შინაური ქათამი ვერ მოკლა სახლში 10 ტყვია ესროლა და ის იმ ქათამს მოუსვლა გული მერე ბოლოს შიშით. სად წევიდა ახლა რომ მიასკდა იმას ახლა იქ არა. დათვი თუ სანადიროდ გამოსული და თემურია ჩაასხო ბოჭკოებში. მერე თქვი შენ კი ბატონო. ვაი ჩემი ცოდვა, ვაი ჩემი რა გვეშველება არ ვიცი. რა მე რა. ნუ კაი, მაგერმა ხემიხეთი საქმეს ჩვენ რა ვქნათ ახლა მეთქე? რა ვიცი, რა ვქნათ ახლა. დალევა არ მინდა და. ვითამაშოთ ნარდი ან დომინო, აი ვითამაშოთ. ვითამაშოთ? ნარდი ვითამაშოთ, ვითამაშოთ ნარდი. ვითამაშოთ სამი ამარა, ცოტა შენი მხრიდან ვამბობ, ამა შენგან გამომდინარე. რას ამბობ? წინასწარ რო იცი, ეხ შედეგი აზრი მაგას აქ რამე ახლა. გადი ბიჭო, გადახშინდი, აქ ბიჭო, ნუ ხლოჩილო რაღაცა ცუდად. ვის ზეუნე ბიჭო, შენ მაგას იმდენი ბუქნი გაკეთები ამის წინ. დაკუნცხული ფსამ ხო ხედავ მის მერე? ვის ზეუნები, დურაქო შენ ბიჭო იმდენი ლუდი მაქვს შენთვის მოგებული, ჩეხეთმა და გერმანიამ სამადლობელი წერილები გამოგიგზავნეს, დიდი მადლობა ჭიჭიკო მელტაძეს თუ ბიჭიკო მელტაძეს, რომ ჩვენი საუკეთესო კლიენტი. გაჩერდი ბიჭო მისხას მართალია. გრატულირენ გერმანიაზე. გადი ისხას მართალია არ ეგონა. მართალია ხო ტყუილი რა ვთქვი ხო? ვერ გევიგე. მოდი ბიჭო გათამაშო ერთი, მოდი, მოდი რა. მოდი და მეთამაშე მერე მოდი. რაზე ვითამაშოთ ერთი მითხრა რაზე? არ მინდა იგი რა ქვია. ლუდები და იგენი და ხვალ და ზეგ მოტანა. ვითამაშოთ ახლა ჩვენ წკიბურტებზე. შესაცოდაო. გადასჭანე ეს. შენ თუ არ თავი თუ არ გაგიროფ ერთი იმასავით რა ქვია. ისე უნე, ბიჭო. ედი, ბიჭო, ეიღუპე იქით, ბიჭო, ბოინის ძაღლივით გაგიხსი მაგდა. მაგ თავი მას არ ერთი წამი. ერთი რა იცი, ერთი მაინტერესებს ძა. ეხა თეთრები თვითონ ეიჭია. ეიღე მერე და შეაბრუნე და ჰა, თეთრები შენ და ლურჯები მე, თუ რაფერი ეს? თავისფერი. ეს უძლოვო შიზღნერისფერი რა მეიტანეს ეს? სახედა. მიდი, გააგორე, მიდი, გააგორე, მიდი. ევიკრა ხელი გინდა ცალი და ცალით გეთამაშო მე და მაინც. გადი ბიჭი, აქედან ნუ მაიმუნო ბიჭო, ვითომ ახლა მაგარი იყო რა. აი თუ არა ვარ მაგარი განახე ხო? მიდი, დავისქალა ხო გაქვს მთელი. მოდე მომეცი ეგენი, აგერ ჰა გააგორე. ზარო ახლა არ გამწირო. სამე ვირა ახლა არ გამწირო ზარო შაში! შენ დაიწყე ბიჭო ყველანაირ იმას გაძლევ. მიდი შესაცოდავებას ვაყურებდი ხო? პანჯი აქეთ რო დაიწყებ. იაქე. აა იაქე. მაგას კი ჩავსიკვდილებ მაქანა პანჯი. აი გაჩერდი ბიჭო მე იცი რა იცი შენ რა არის და რა არ არის მაცალე ჰა. მე მასე კარგია. ეცი პასუხი. მაცალე ეგ. ერთი გამიკეთე შაში აქე კაია. ეხი. ეგ არის. ჩახურე გარები ძაღლები არ ჩაგიცვინე შიგნი. ასე კვარაყუნჩხულად გაგიგორე მაგე მეშოთხი დავაბარე. არ მინდის მაგი რა ფესოთხი. არ გინდა არ გინდა აი იყო მერე ვერ დავინახე დაკეტილი თუ იყო. აქედან წადი. გადი გადაშენდი აქ ეგიმეში და აა 4 და კამათელო ერთი დუმოდი ახლა და თუ გინდა მაგის დედა. აი მასე ბაბუა ჩემიც გემეიგებდა ცხონებული კოლია. ე ბიჭო იაგნები და კინკლი ბიჭები ბიჭო. ჩარი დუ ეგი ჩარი ეგი დუ. ეიღო აქანა კარები შემომისახლა. შემომისახლა ზარო თქვა. ჩარი დუ კარგი ხარ. გიბურტები. მოკლე რა იყო ბიჭო ომი და ხო არ მოდიხარ რამ გადაგრია შემამაცხონებ. აქტიურად აქანა უკვე გადმევიდა ოჯახად. ეიცა მაგ შენ კაი გონია? გეცი დუბარას პასუხი, დუბარას გეცი პასუხი. დუბარა. აჰ, არ ვიცი რა. თქვენ გადამრევთ მე რა. ბიჭო, ამ ხნის ხალხი ხართ, სხვას უნდა არიგებდეთ ჭკუას და რამ გაგაგიათ მითხარი ერთი. თქვენ ბატონო ტვინის შერყევა გაქვთ, თქვენ თითი გაქვთ მოტეხილი. ე არ ვიცი. ეხა კი შეგიძლიათ წაბრძანდეთ, მაგრამ ერთ კვირაში უნდა მოხვიდეთ კონსულტაციაზე ჩემთან. თავს მოუარეთ და სასწაულებს ნუ გააკეთებთ რა იქნება. კარგი, მამ, მადლობა ექიმ. რთულია, რთული დიაგნოზი. რა შობ, გელა ექიმო? რა ვიცი, რას ვიზამ. ამოგირბენ თუ გაქვს დრო და მოცხოთ სკიპურტებზე დომინო არ გინდა? ვის ეუბნები? მე მეუბნები, ბიჭო? უაი, შენ თუ არ გაგისიე მათავი, მე იცადე მოვდივარ, მე იცადე. გიძახოდი უფროსო? გიძახოდი, ხო, აბა არ გიძახოდი, შემოვდი დაჯექი ერთი აგერ შენ. აა. ბიჭო, მომისმინე აგერ ამ სამსახურში კადრების განყოფილების უფროსი ხო ხარ შენ? მერე ერთი მაინტერესებს, ბიჭო. ამდენი წელიწადნახევარია მძღოლად მუშაობს ჩვენთან ეგ კაცი. გუშინ ერთხელ დამჭირდა ცხოვრებაში, ერთხელ დამჭირდა ურეკავ ბიჭო და ტელეფონი გამორთულია, გასულია, არ არის. სად არის ეს ჩვენი მძღოლი გამაგები? არის გოუში სამსახურში. რას ქვია ამის სამსახურდა გოუში? რატო გოუში სამსახური? რატო გოუში და ან ხელფასი მომიმადე, ან წავალ რა. ანუ მე ბიჭო შენ მე გადავლებ ბიჭო შენ მე. ჯერ საგოუშო ერთი გამაგებია, ან რატო გოუში და საერთოდ რატო მიიღეს სამსახურში? მძღოლი იყო კაცი და რომ მეიყვანე აქ და მუშაობა დააწყებია, მანქანის ტარება არ იცოდა. და ნილოჭამ ჭაშნახად ქუნებ ვედრას დაამსგავსა რომ ჩვენი ფირმის მანქანას სულ ყველა და რო ისწავლა ტარება და ზადრის ჩაყენება, ახლა მოუშვი სამსახური და? მქონდა, აბა მაგის მოსამატებელი 100 ლარი. დამგონს ბიჭო. ბიჭო, კადრები ხარ შენ და მაარჩიო თანამშრომლები შეოჯაყაშენებულო. ერთი ნორმალური კადრი რა გახდა ამ სამსახურში ერთი? ხო შეიძლება რა? რომელი არ მოგეწონა, რომელი ვერ ავარჩიე მითხარი ერთი. ამ წუთში მძღოლზე არ ვლაპარაკობდი ახლა, ამ ეტაება რო არ იცოდა? ეს ერთი ელექტრიკი. ვინ არის ე კაცი? საერთოდ ერთი გამაგებია რა უნდა? სად ნახე, საიდან მეიყვანე? ყველა ოთახში დაარტყა დენმა უკვე ცალ-ცალკე ერთი თვე აქ მუშაობს რა. გუშინ ეგ ნახევარი სერვიზი ქონდა კოვზების ფეხი ჩაწყობილი და სამსახური ენას ეკაჩებოდა არ გადაღლაპოს. არა, პრობლემა შევცვალოთ მაგიც, მაგრამ სანამ შევცვლით იქნება ვალერამ შეითავსოს. რას ლაპარაკობ ბიჭო შენ? ყველაფერი ვალერა, ბუღალტერია ვალერა, კანცელარია ვალერა, დალაგება ვალერი, მომარაგება ვალერი და სულ არ შიკია აი კაცი და თავის საქმე როდის გააკეთებს, ერთი გამაგებია რა. გამიხეთქავ თქვენ გულს მე, მომკლავ თქვენ და გლიჯე მერე და გოუშვი მზარეულად ვალერი. მოადუღო შილა თუ ლობიო რა. ვიზამთ რაღაცას. ვიზამთ რაღაცას, დე მეთანხმე შენ ხო და მიქნიე თავი, ვიზა ქენი მერე რაღაცა ბიჭო, გადევირიე კაცი, გადევედი ჭკუიდან, მძღოლთან დარეკავ არ არის, იმასთან დარეკავ არ არის, ამასთან უფროსი ვარ მე აღარ თუ ვინ ვარ ბოლო-ბოლო კაცი. აბა თავი ერთ. რა იყო ბიჭო, ჟიჟიგია? რა ხმაური გამოდის აქედან, ნუ გამაგიჟე ბიჭო. მშვიდობა ხო გაქვს? მშვიდობა ქვია ახლა ამას, ქვია მშვიდობა. კაცი ეგ მიდი ვიხედე ერთი საქმე შენ ვიხედე. ბიჭო, ნუ ანერვიულებ შენ ამ კაცს, ხო გეუბნები ერთხელ და სამუდამოდ და დაარტყამს ამას გული ნერვიულია ისედაც. ხო და დამარტყამს გული და დეისვენებს ყველა მერე ერთი რა. ნუ დილიდან რო ნერვები გექნება, დაგლეჯილი ახლა რა ვერ ჭკუაზე იქნები და რანაირ ხასიათზე იქნები, ერთი გამაგებია რა. გაჩერდი ბიჭო, ჯიჯიგია. ვიღაცას გონია ახლა აგანა უფროსი ეს დირექტორიო და რა ენაღლება მაგასო, ასე რო დაიწყებ ყოველ დილას ბიჭო, რანაირ ჭკუაზე იქნები ერთი გამაგებია. კანთალი ხარ, მაგრამ არ აყვე ნერვებს ბიჭო. არ აყვე ნერვებს, არ შეიძლება. სულ ბიჭო ასე ნერვიულობა რა შეიძლება. მე იმიტომ შემევედი ახლა აქანა. იმიტომ მევედი რომ ვიცოდი შენ ნერვები გექნებოდა მოშლილი და ახლა რაც ხარ დავგეგმებ პატარა რაღაცა და წევიდეთ ახლა და დაგაწყნარები მაგ ნერვებს შენ. სამი ერთი გამაგებია. სამ უნდა წევიდეთ და იპოდრომზე წევიდეთ საჯირითო. სად დაგიყვან ახლა მაშინ შენ რესტორანში წამოდი ბიჭო. არა ძამე ესე გენაცვალე რა არ მაქვს აღარ რესტორანი ჯერ არც ნერვები ვარ და მერე მეორე დღეა უკვე აღარ მიჭამია დიეტაზე ვარ ძმაო. კაცრი მარტო მწვანილები და რაღაცა ბოსტნეულის და იმარჩა ვერა ვერ წამოვალ ძამე შენ გენაცვალო ჩემ. რას ამბობ ბიჭო? ჯიჯიგია. დანეკილი მაქვს ბიჭო უკვე მე. გვიგე ბიჭო, მაგრამ მესმის ძმაო, მაგრამ შენ ნახავ წასაყვანს იქინა შენ მრევლს და მე ნუღა წამიყვან დავანებე თავი ძმაო რა დიეტაზე. მომისმინე ახლა ერთი წამით არა. მე ახლა შენ ჩამოგითვლი რა მაქვს შეკვეთილი და რა გული და რა ნამუსი მოგცემს მერე. თუ არ წამოხვალ განახებ აგე. შეხედე ბიჭო, მომისმინე. ცხელი ჭადები მაქვს, თხელი ნეშოიანი ჭადები შეკვეთილი. ყველი 10-იანი დრელი თუ არ დაყვრეტილი, ასე რომ გეგონება ხო ის? ჭყინტი ყველი ბიჭო, კაი. მერე კეჟერა ფხალი მაქვს, ისეთი მიგონში და იმაში კარგად გაკეთებული, გეიგე სუნელებში და იმაში. მერე მაქვს ბიჭო, ბრგვალა დედალი ხო იცი მოხარშული ბრგვალა დედალი, ასე უნდა შეაყარო მარილი ასე და რო შეებჟნება იმას მერე და გასხელი რომ მოდის ოხში ვარ სასწაულ მერე ხაჭაპური მაქვს ბიჭო, თხელი ხაჭაპურები, კაი ხაჭაპურები. გაჩერდი, შენ წეგეკიდა ცეცხლი ამიმუშავდა სანერწყვე ჯირკვლები აღარ შემიძლია ბიჭო. რა ვერ წამოვალ ვერა. რას ვერ წამოხვალ ბიჭო? ვერ წამოვალ, დიეტაზე ვარ თქო, გეუბნები, ვერ ვერა. ხვალიდან დაიწყე ბიჭო, მა დიეტა, წამოდი ბიჭო, რა იქნება ბიჭო, კაცი არა ხარ? მასე მიძახი ყოველ დღე და რაფერ დავიწყო ხვალ, კარგი ბიჭო, შენც რა გჭირს ბიჭო. ბოლო-ბოლო მაგის დიეტაზე ხო ხედავ რა ხელა ღიპი დემედო აგერ. მერე რა ია, ღიპი რო დაგეყო? სამი თვეა, აგერ ავინახე საკუთარ. მომისმინე ბიჭო, ჯიჯიგია შენ. შენ ახლა მაგაზე არ მითხრა მე უარი წამოდი ერთად ვიქეიფოთ და თუ მადამაინც მაგაზე ხარ ახლა გაგიჟებული ჩემსაც დაგანახებ მაგის და იყო ვერა. რა დაგანახებ და ამას დაგანახებ გადი აქედან გადი აქედან გამოდი ამოდი შენთვის. ვაი ვაი. რა სიკვდილი გერაყა ბიჭო, რა სიკვდილი გერაყა, გეიხსენებ ბიჭო, გეიხსენებ. სულ ასე რატომ მემართება? ეს დედას შკაფზე გადასაფარებელა ფეთქებული. რა იყო მაინც შენ ოჯახაშინებულო? ჯიჯიგია. ჯიჯიგია. რა. გეიხსენე? ვერ გეხსენე. შეგეხსენე თუ ხარ მაგარი უშ ხო გეიხსენე რას ლაპარაკობ? ნუ მეგამართებ ბიჭო რო გელაპარაკებ მე არ ვშურდები შენ მეკითხები რაღაცეებს და ხო მშვიდობა გაქვს ბიძაჩემ? მშვიდობა ქვია ვიცი ამას? მშვიდობა ქვია. არ გელაპარაკები ბიჭო შენ სხვას ველაპარაკები აგ. რა ხდება ვიცი და ჩემ თავს ველაპარაკებ, ეგ შენ არ გელაპარაკები თქვა და შენ მერე დაგელაპარაკებ. ჩემ თავს ველაპარაკებ, ვიცი აგ რაც ხარ ვკითხე, მაგრამ არც ამან არ იცის და იქნება შენ იცოდე. შემთხვევით ხო არ იცი? სად ცხოვრობს ჭიჭიგია ფხაკაძე. ჭიჭიგია ფხაკაძე? რაძე ფხაკაძე, ესე იგი ომარია, გენადია, მირზაია, გელაია, ზაურია. შენ ვიცი მომისმინე ქუთაისის სიას თუ კითხულობ და გაგვიაზრება მაგას ჩასვლა. არა, ბიძაჩემო, მე პირადად ვიცნობ 314 ფხაკაძეს. გოჩაია, გიორგია, ანრია, მაგრამ ჭიჭიკია არ ვიცი, არ მახსენდება მაგნაირად. ე ბიჭო იქნება იცოდე რა იქნება. არ შემთხვევით ხო ეს ჭიჭიკია ფხაკაძე სად ცხოვრობს? მაგის ეშმაკი სად ცხოვრობს ხო არ? აღა კაცს თუ არ ვიცნობ თვითონ მის სახლს ვინ გამაცნობდა. აა სახლს ხო პრინციპში სახლს ესე იგი გამორიცხული ამბავია. ხო მშვიდობა აპატენი. შენ გენაცვალე? ხო. შენ გენაცვალე მოქალაქე. ხო. თქვენ აქ ცხოვრობთ? აქ გეტყვი ახლა მე გეტყვი მაცადე გეტყვი. რა ქვია ამ უბანს? იგი ბალახვანია. მაშინ მე არ ვარ ამ უბნელი კაროჩე. მე ერთი ბინა საფიჩხიაში მაქვს და მეორე ბინა მაქვს სათაფლიაში. შენ გენაცვალე ხო და იმ შენი სათაფლიის დინოზავრის ძვლები დაგეტყვინოს კბილებით თუ არ მითხრა სად ცხოვრობს ჭიჭიკია ფხაკაძე. ფხაკაია რომ ყოფილიყო მოგიზემნიდი კი არა მიწიდან ამოვიყვანდი მიწიდან კაროჩე მაგრამ ეს ფხაკაძეები არ გამიგია კაროჩე. ვაფშე ცხოვრობენ ქუთაისში ფხაკაძეები. შენ ძამია ვაფშე ქუთაისელი ხარ? გარენოი კაროჩე აბა რა? შენ გატყუე კილოზე. შენ მერე შენ ოჯახაშენებულო. არ უნდა იცოდე რომ ქუთაისში სამი ქვა რო აქვს, ნუ ერთი ფხაკაძეს დაეცემ. ერთი ჩეიშვილს მე გიორგ. არა, არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი, არ გამიგია და მომკალი თუ გინდა კაროჩე, რა ვიცი მე. დამკალით ვიღაცა ხალხო! სად ცხოვრობს ჭიჭიკია ფხაკაძე გამაგებიეთ. ე ბიჭო, ვინაა მითხარი, ე ჭიჭიკია ფხაკაძე და მე ვიკითხავ ბიჭებში, იქნება იცის ვინც. მე ვარ, ვიცია, მე ვარ მაგ ჭიჭიკია ფხაკაძე. 3 საათია სახლს ვეძებ, ჩამიდი გაბუხლებში წყალი აღარ შემიძლია. მამკლავ შემიცვალი რომ მივარ სახლში. ამას მე მგონი ის გასაღები აქვს დაკარგული. აქ სადმე ის არ არის გასაღებებს რომ ამრავლებენ გასაღებებს. არ ვიცი. ე იგიც მეორე ემნაირ. აი მე შენ გენაც გაუმარჯოს. შენ გენაცვალე აი ჩემო ბიძია შენ გახუტუნე მე არ გამომევლინა მსხნელი. შენ გენაცვალე ბიძია რა ვახარ? ბიძია რა ვახარ? ბიძია. სახელი დამიძახე? კი. სახელი დამიძახე ახლა შენ მე? აბა რა ვხენი ბიჭო? ის არ გევისვენე ჩემი სახელი? ის არ გევისვენე. შენ ახლა მე მითხარი გვარიც და ნახევარი სახე მე ფაქტიურად მოგვარებული მოგვარ. მე ჩემი ძმა და მეგობარი არის ესე და მე ვეღადამები ბიჭო ბიჭიკია ბელთაძე მაგას შენ მე მოხალაგე მე ღადამები ბიჭიკია ბელთაძე მე სახალაოთა მაქვს საქმე ბიჭო. სახალაოთა მაქვს მე საქმე. წევედი სახლში? მიდივარ უკვე? თეორიულად. მივდივარ. ბოდიში. თქვენ ხო არ იცით ბიჭიკო ბელთაძის სახლი? საფიჩხიაში ცხოვრობს? რა საფიჩი, რა ვიცი სასწავლში. თქვენ იცით ბატონო? ნანა, იცი ბატონო. თქვენ სად ცხოვრობს ბიჭო ბიჭიკია ბელთაძე? და ჟიზიგია მხაგაძე. არ იცით? ჟიზიგია მხაგაძე კიდე. მოქალაქე! ბოდიში ერთი წამი პირნათელი კაცი ხარ და ერთი კითხვა მაქვს. ბიჭიკო სხვა არ იცნობ? წავედი ბიჭი, წამომაგერე რა იქნება, იცნობ სიმაღლე და ყველას მოდი მოდი კაი კაცი, მოდი ერთი შეგერე. წამომაგერე. 1 2 მაშინ წამოდი, მე მიყვანე იქ.